მამაო ჩვენო, რომელიცა ხარ ცათა შინა, ვადიდებთ სახელს შენსას ღმერთო, ყოვლითა წმიდას. შენის დიდებითა მაღლდებით ძალითა ღვთისა. არ გვინდა ძალა მხოლოდ შენი და შენთა შვილთა. ჩვენ ვაღიარებთ სახელს შენსას ყოვლის წინაშე. ამ სამყაროში არის ძალა მეტი ღვთისაზე. ადამიანის მოდგმას და ემადლოს ლხენა ღმერთითა. ვეზიარებით და ჩვენთან არს მარადზე ღვთისა. დიდება უფალს უფლის ძალას შემოქმედისას, წმინდა სამებას და დედოფალს ქალწულს ჩვენისას. დედა მარიამს კურთხეულსა ღვთისმშობელისას, ძალას ანგელოზ პირველ შვილთა უფლის ღმერთისას. ნეტავ გაიღოს ედენისა არი ყოვლისთვის, სასუფევლისა გზავნი, თუმცა ჩვენთვის გრძელია. უფლის დიდებით და ემხობა ბნელი ფეხთითა, მამის ძე ღვთისას წმიდა სულის შემოქმედისა. ნეტარ არიან წმიდა ხალხი უფლის სახილით, თვით ბოროტების შიშით კაცი ტაძარს აკითხავს. ღმერთო შეგვინდე არ დავეცეთ ცოდვისა ფიქრით, ნუ განვიკითხავთ მოვესწრებით ჩვენს გიგანკითხვას. მამაო ჩვენო, მოგვიტევე ცოდვანი ჩვენი, გთხოვ გვაზიარო ღვინითა და პურითა დედის. შეუნდებოროთ გაღვივდება მარცვალი შენი, განა არსებობს ძალა წმიდა მეტი ვით ღმერთის. მამაო ჩვენო, რომელიც ხარ ყოვლის გულში, გთხოვ დაიმკვიდრო ჩვენ სულებში სასუფეველი. შენ გევედრები ზეა ენთას და სხივი უფლის, არ დავივიწყოთ ეკლესია საკურთხეველის.